FM თამუნა აბრამიშვილთან ერთად. საქართველოს ფინანსთა მინისტრ ნოდარ ხადურის განცხადებით თბილისის მერიის დაკავებულ მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაცია გასაჯაროვდება. ამ წუთებში საკონსტიტუციო ცვლილებების 3 პროექტის საყოველთაო განხილვა მიმდინარეობს. ამ და სხვა თემებით 12 საათზე პირდაპირ ეთერში ბრუნდება ქრონიკა FM ახალ ამბებს თამარ აბრამიშვილი გაგაცნობთ. ამ წუთებში საკონსტიტუციო ცვლილებების 3 პროექტის საყოველთაო განხილვა მიმდინარეობს. კანონმდებლების სასტუმრო რადისონში არიან შეკრებილები. პირველი განხილვა ჟურნალისტებთან არის დაგეგმილი დღესვე. პირველ საათზე განხილვა სხვადასხვა პოლიტიკური პარტიებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან გაგრძელდება. დეტალებით ჩვენი კორესპონდენტი მიშა ფეიქრიშვილი ჩაგვერთვება. დღეიდან დაიწყება ახალი საკონსტიტუციო ცვლილებების საერთო სახალხო განხილვა, რომელიც ერთი თვის განმავლობაში გაგრძელდება. ცვლილება მოიცავს 3 პაკეტს. პირველი ეს ეხება ორმაგი მოქალაქეობის თემას, რომლის მიხედვითაც საქართველოში უმაღლესი თანამდებობა შეუძლია დაიკავოს საქართველოს მოქალაქემ, რომელიც ამავდროულად არის სხვა ქვეყნის მოქალაქეც. გარდა ამისა, იცვლება ახალი კონსტიტუცია, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უნდა ამოქმედდეს. ახალი ნორმა შემოაქვს, რომლის მიხედვითაც კონსტიტუციაში შესატანი ცვლილებები 3/4-ით უნდა განხორციელდეს, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე ახალი საკონსტიტუციო ცვლილებით თუ ის შევა ძალაში, ეს ნორმა არ ამოქმედდება და შესაბამისად საკონსტიტუციო ცვლილებებისთვის ნორმად კვლავ 2/3 დარჩება. გარდა ამისა, საუბარია პრემიერ-მინისტრის უფლებამოსილების შემცირებაზეც, იქიდან გამომდინარე, რომ ახალი საკონსტიტუციო ნორმებით, რომელიც საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ უნდა ამოქმედდეს, პრემიერს ეძლეოდა უფლება, რომ შეეცვალა მთავრობის მთელი შემადგენლობა, ისე რომ არ მიეღო პარლამენტისგან რაიმე ტიპის თანხმობა. ამ კუთხით ეს ნორმა უბრუნდება ძველ ნიშნულს და შესაბამისად ახალი საკონსტიტუციო ცვლილებების შემთხვევაში 1/3 მთავრობაში ცვლილება გამოიწვევს იმას, რომ პარლამენტმა ხელახალი ნდობა უნდა გამოუცხადოს მთავრობის სრულ შემადგენლობას. გარდა ამისა, საუბარია ასევე ნდობის ვოტუმზე, რომლის მიხედვითაც იმ პრეზიდენტს ბიუჯეტთან მიმართებაში შეუძლია დაითხოვოს პარლამენტი იმ შემთხვევაში, თუ კი პარლამენტი არ დაამტკიცებს ბიუჯეტს. ამ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ კონსტიტუციონალისტებსაც და ასევე საერთო სახალხო განხილვების კომისიის თავმჯდომარეს ზურაბ ჯაფარიძეს, რომელიც აღნიშნავს, რომ იმედი აქვს, რომ ამ პროცესებში ჩაერთვება საპარლამენტო უმცირესობაც. დაწყებულია ივლისის თვეში მთლიანად დაეთმობა ამ განხილვების ამოწურვას, პრაქტიკულად საქართველოში უნდა მივიდეთ და გავაცნოთ საზოგადოებას ეს ცვლილებები და ამავდროულად უნდა ითქვას ისიც, რომ ჩვენი უმცირესობის წარმომადგენლების იმედი გვაქვს ჩაერთვებიან ამ პროცესში. ჯერჯერობით პასუხი მათ მხრიდან, რომ აქტიურად იქნებიან ჩაბმული ამ პროცესში, არ ვიცით, ამიტომ ველოდებით მათგანაც პასუხს. მე მომხრე ვარ იმისი, რომ კონსტიტუციური ცვლილებისთვის არ იყოს საჭირო ხმათა 3/4, ვინაიდან ამის პრაქტიკა ანალოგიური ფაქტობრივად არ არსებობს ევროპულ ქვეყნებში. თუმცა არც მთლად მარტივი მოქნილი კონსტიტუციის მომხრე ვიქნებოდი, ვფიქრობ, რომ შეიძლება კონსენსუსის შუალედური რგოლის მონახვა 3/4-სა და 2/3 შორის, თუნდაც 2/3-ით ორ თანამიმდევრულ სესიაზე. რაც შეეხება ბიუჯეტის კანონის თან დაკავშირებულ პროცედურების ცვლილებას, აუცილებლად უნდა დაისაჯოს, თუ შეიძლება ასე ითქვას, ან მთავრობა, ან პარლამენტი, იმ შემთხვევაში, თუ ბიუჯეტის მიღება ვერ მოხერხდა. ახალი საკონსტიტუციო ცვლილებების საერთო სახალხო განხილვა მომავალი 1 თვის განმავლობაში საქართველოს დიდ ქალაქებში გაგრძელდება. შემდეგი შეხვედრა ხვალშედგება თბილისში სტუდენტებთან და პროფესორ-მასწავლებლებთან. იმ შემთხვევაში, თუ კი ცვლილებები განხორციელდა, ეს იქნება ახალი ხელისუფლების პირობებში უკვე მეორე საკონსტიტუციო ცვლილება, ზოგადად კი კონსტიტუციაში 33 ცვლილება. პირდაპირ ეთერში მიშა ფეიქრიშვილის ჩართმას ვთმენდით. მიხეილ სააკაშვილი პრეზიდენტისთვის კონსტიტუციით მინიჭებულ უფლებას კიდევ ერთხელ იყენებს. ქვეყნის პირველმა პირმა ვეტო ამჯერად მარეგულირებელი კომისიების შესახებ კანონში შესატან ცვლილებებს დაადო, რომლის მიხედვითაც სემეკის თავმჯდომარეს პრეზიდენტის ნაცვლად პრემიერ-მინისტრი დანიშნავს. სწორედ ამ და სხვა საკითხების განხილვას პარლამენტი მომავალი კვირიდან რიგგარეშე სესიის ფორმატში გეგმავს. დეპუტატები ყველა იმ კანონ პროექტს განიხილავენ, რომელმაც მიღებაც საგაზაფხულო სესიაზე ვერ მოესწრო. დაგეგმილია იმ ინიციატივების განხილვაც, რომლებიც საკანონმდებლო ორგანოში ახლა შევიდა და საკომიტეტო განხილვების შემდეგ სესიის დღის წესრიგში შევა. რიგგარეშე სესიები სავარაუდოდ თვის ბოლომდე გაგრძელდება. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ ზურაბ აბაშიძისა და ირინა იმერლიშვილის კომენტარები. რომლებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელთა განხილვა ვერ მოესწრო საგაზაფხულო სესიის პირობებში, გადმოვიდა ივლისის თვეში და უნდა ჩავატაროთ მთელი ივლისი პრაქტიკულად მოგვიწევს მუშაობა. არის განათლების კანონ პროექტი, რომელიც ვერ მოხდა გარკვეულად შეთანხმება. იქ არის პაკეტი, ამ საკითხზეც არის მსჯელობა თავისთავად, არის მიმდინარე კანონების, საგადასახადო კოდექსის ცვლილებები და ასე შემდეგ.
პრეზიდენტის მიერ ახალი კანონპროექტი გამოგზავნილი შენიშვნებით, რომელიც მოიგო საქართველოს პარლამენტმა, ეს არის მარეგულირებელი კომისიების შესახებ კანონში ცვლილებები, სადაც საქართველოს პრეზიდენტის ნაცვლად პრემიერ-მინისტრი ნიშნავდა სენაკის თავმჯდომარეს და ამ კანონპროექტს დაადევეტო საქართველოს პრეზიდენტს. ქრონიკა FM თამუნა აბრამიშვილთან ერთად. თბილისის მერიის დაკავებული მაღალჩინოსნების ადვოკატების საჩივარი სააპელაციო სასამართლომ დაუშვებლად ცნო დაკავებული მაღალჩინოსნების ადვოკატების განცხადებით ზემდგომმა ინსტანციამ უარი თქვა ამ საკითხის საჯაროდ განხილვაზე და ამით თავი აარიდა იმ შეკითხვებს, რომელიც პროცესზე დაისმებოდა. მათ ჩათვალეს, რომ არ უნდა მომხდარიყო აღნიშნული საკითხის სასამართლო პროცესზე განხილვა, აცხადებენ დაკავებული დავით აღლავიძის ადვოკატი გიორგი კონდახაშვილი. ადვოკატები მათი დაცვის ქვეშ მყოფთათვის რუსთავის საქალაქო სასამართლოს მიერ მისჯილ 2 თვიან წინასწარ პატიმრობას ასაჩივრებენ, როგორც ცნობილია ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურმა დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების მითვისება გაფორმების ბრალდებით თბილისის მერის მოადგილე დავით აღლავიძე, თბილისის განვითარების ფონდის თავმჯდომარე დავით ავალიანი, თბილისის მერის შესყიდვების სამსახურის უფროსი ალექსი თაბუკაშვილი, თაწმიდა კრწანისის გამგებლის მოადგილე დიმიტრი ჩხეიძე 28 ივნისს დააკავეს. თბილისის მერიის მიმართო ფინანსთა მინისტრ ნოდარ ხარდურს მერია მოუწოდებს შეპირებული უპრეცედენტო გამჭვირვალობის ფარგლებში 27 ივნისს დილის საათებში ქალაქ თბილისის მერიისა და საკრებულოს თანამდებობის პირების დაკავებისა და ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში იძულებით მიყვანის საქმეზე ჭეშმარიტების დასადგენად უზრუნველყოს მოცემული ორგანოს უკანა შესასვლელის პერიმეტრზე და შენობის შესასვლელში დამონტაჟებული ვიდეო კამერებით გადაღებული მასალის იმ მონაკვეთის გამოქვეყნება, სადაც დაფიქსირებულია მერიისა და საკრებულოს თანამდებობის პირების შენობაში შესვლის პროცესი. მოცემული ვიდეო კამერების გამოყენებით ნათელი მოეფინება საზოგადოებაში გაჩენილ კითხვებს და დაკავების კანონიერებას და ეს ვიდეო მასალა გაცილებით უფრო ინფორმაციული იქნება, ვიდრე არაფრის მომცემი ეგრეთ წოდებული ბანკომატის კადრები. ამასთან იმედს გამოთქვამთ, რომ ვიდეო მასალა დამუშავების პროცესის შემთხვევით არ დაზიანდება. თბილისის მერია ასევე მოუწოდებს არასამთავრობო სექტორისა და სახალხო დამცველს მოცემული მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად პროცესს მეთვალყურეობა გაუწიონ. ეს განცხადება თბილისის მერიამ გაავრცელა. საქართველოს ფინანსთა მინისტრ ნოდარ ხადურის განცხადებით თბილისის მერიის დაკავებულ მაღალჩინოსნებთან დაკავშირებით დამატებითი ინფორმაცია გასაჯაროვდება, როგორც ხადურმა ჟურნალისტებს განუცხადა, გამოძიების გადაწყვეტს რა ტიპის ინფორმაცია გასაჯაროვდება და რა არა გამოძიება იქნება უდაო ძალიან გამჭვირვალე საზოგადოებას. ექნება ინფორმაცია მხოლოდ გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე და მხოლოდ მას შემდეგ, რაც გამოძიება კიდევ რამდენიმე საინტერესო კითხვას გასცემს პასუხს, ამის შემდეგ ბევრი ინფორმაცია იქნება საჯარო, გამოძიება გაასაჯაროებს ყველა ინფორმაციას და მერწმუნე ძალიან ბევრს არ მოეწონება, მათ შორის მერიასაც აღნიშნა ნოდარ ხადურმა. და თბილისში დიღმის მასივში მეხუთე კვარტალში საქართველოს ბანკის სერვის ცენტრს თავს დაესხნა ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა იყოფება შემთხვევის ადგილზე და პირდაპირ ეთერში საუბრობს. გურამ, გისმენთ. შემთხვევა დაახლოებით დილის 10 საათისთვის მოხდა. ამ დროისთვის კვლავ გრძელდება მუშაობა ადგილზე. ექსპერტ კრიმინალისტები, ასევე კინოლოგთა ჯგუფები ცდილობენ იპოვონ კვალი მძარცველისა, რომელიც მიიმალა, ის მარტო მოქმედებდა და როგორც თვითმხილველები აცხადებენ, მას ჰქონდა ნიღაბი და შეიარაღებული იყო. შემთხვევის დროს არავინ დაშავებულა და როგორც ბანკის პრესამსახურში აცხადებენ, ასევე გატანილია ბანკიდან მიზერული თანხა, კონკრეტულად უფრო ვრცელი კომენტარი ბანკისა და გამოძიების მხრიდან დღის მეორე ნახევარში გაკეთდება. ჩვენ ასევე შეგვიძლია მოვისმინოთ ერთ-ერთი თვითმხილველის ამბობი, რომელიც გვიყვება, რომ ის პირადად შეესწრო ამ ფაქტს. ეს არის ერთ-ერთი პიროვნება, რომელიც მიმდებარე ტერიტორიაზე გარე ვაჭრობით არის დაკავებული. გამოვარდა ეს კაცი, მეტი არაფერი. ზურგი დავინახე. აქ ვიდექი და გამოვარდა ეს კაცი, გაიქცა მეოთხე კვარტლისკენ. ერთი კაცი დავინახე. არ ვიცი რამდენი იყო, არ ვიცი, ერთი მე დავინახე. როგორ მოვიდა მე დავინახე, როცა გამოვარდა მარტო. მე მაღაზიაში ვიყავი, როცა გავედი მაღაზიიდან, ეს კაცი გამოვარდა. სიცხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია და როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურში აღნიშნავენ, გამოძიება მიმდინარეობს. ჩვენ ამ დროისთვის ვიმყოფებით კინოლოგების ჯგუფთან ერთად. კინოლოგების კვალი მძარცველისა ერთ-ერთ კორპუსთან მიდის. ჩვენ ვიმყოფებით ამ დროისთვის სწორედ როგორც გითხარით კინოლოგების ჯგუფთან და ისინი ცდილობენ დაადგინონ ამ კორპუსში ამ კორპუსს აქვს თუ არა კავშირი დღეს მომხდარ ძარცვასთან. პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი გურამ როგავა საუბრობდა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ თბილისში დიღმის მასივში მეხუთე კვარტალში საქართველოს ბანკის სერვის ცენტრს თავს დაესხნა, როგორც ბანკის პრესამსახურში განაცხადეს, თავდასხმა დაახლოებით 10 საათზე მოხდა.
ამ და სხვა თემებით ქრონიკა FM პირდაპირ ეთერში უკვე მოკლეს საინფორმაციო გამოშვებით 12 საათსა და 30 წუთზე დაბრუნდება.